With a high degree of certainty, we have him. მაღალი ალბათობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მკვლელი დაკავებულია. ის მისმა უახლოესმა გარემოცვამ ამოიცნო. რეალურად ის მამასთან წავიდა, რომელიც არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. სწორედ მამამ დაარწმუნა ის. ასე მოხდა ყველაფერი. გეტყვით, რომ ჩვენ ვიმუშავეთ ადგილობრივ პოლიციასთან და მთავრობასთან. ბოლო ორ დღეში ბევრი სამუშაო გავწიეთ. ყველამ არაჩვეულებრივად იმუშავა. So much work has been We got him. 16 სექტემბრის საღამოს ტაილერ რობინსონის ოჯახის წევრი კონტაქტზე გავიდა ოჯახის მეგობართან, რომელმაც თავის მხრივ ვაშინგტონში შერიფის ოფისს მიაწოდა ინფორმაცია, რომ რობინსონმა საკუთარი შვილის დანაშაული აღიარა. ეს ინფორმაცია გადამოწმდა შესაბამისი საგამოძიებო უწყებების მიერ, მათ შორის ჩართული იყო FBI-ც. შესაბამის ვიდეომასალაზე აღმოჩენილ იქნა რობინსონი, რომელიც უნივერსიტეტის კამპუსს დანაშაულის ჩადენამდე უახლოვდებოდა. გამოკითხულ იქნენ მისი ოჯახის წევრებიც, რომლებმაც აღნიშნეს, რომ ბოლო პერიოდში ის პოლიტიკით ზედმეტად იყო დაინტერესებული. გაიხსენეს ერთ-ერთი ეპიზოდიც ოჯახური ვახშმიდან, სადაც მან ახსენა, რომ ჩარლი კირკი იუტას შტატში აპირებდა ჩასვლას. მათ კითხვაზე თუ რატომ არ მოსწონდა მას კირკი და მისი პოზიციები, პასუხი იყო, რომ კირკი სიძულვილს ავრცელებდა. მადლობა მინდა გადაუხადო ტაილერ რობინსონის ოჯახის წევრებს, რომლებიც სწორად მოიქცნენ, რომ ის სამართალდამცავ უწყებაში მიიყვანეს.